Inovațiile și tehnologiile bisagentu atitlisă tarifele de acasă bicițăm să acum ne bicițe că bicițe jam. Agonizeba premierii se dă primul vicepremierii zgâmoslu bici gaix. Agonizeba da este nesăcătul spăvro bici parlamentiz diplomatiori corpusi sertășorii organizații bici de cărdu sectorii zarmă madgale bese bisagentos beneficiere bici. Și alba sumbadze ganeb sub tema sahlagie terși și alba gismet. Cita orița ertelii noli. Este cum tavari satkmeli dreumandeli prezentației, srați nișnau simastrom, dreidan inovație bista tehnologie bista agento, ahali concepții, ahali hedwit gag, zelebs mușaobas. Ați gulis mob simastrom, gaparto de bas agento, interesi sariali, da izgast de bam holot startup, bis modzie bisa da gan vitare bis procedure, dres prezentația ze are nișna istrom, inovație bista tehnologie bista agento, șeți de bam maximal durat beur, economicur, sakmianubași șeuide, srați nișnau simastrom, isinieți de biam beuri საქმიანობა გააციფრულონ ასევე სხვადასხვა საქმიანობებში დანერგონ ტექნოლოგიები, რამაც ჯამში სხვადასხვა ტიპის მეწარმეების საქმიანობის შედეგები უნდა გაზარდოს და ბევრი ციფრული სერვისების დანერგვა განავითარებს მათი აზრით საქართველოს ეკონომიკას. გამოიკვეთა სამი პრიორიტეტული მიმართულება, რომელზეც მუშაობა მოხდება ამ ტექნოლოგიების განვითარების მიმართულებით. პირველი ეს არის ხელოვნური ინტელექტი და აღინიშნა, რომ ქართულ ენაზე ხელოვნური ინტელექტის განვითარება იქნება ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება, ასევე ფაგების წარმოება, ამ მიმართულებითაც იყო საუბარი იმაზე, რომ მნიშვნელოვანია საქართველოს ფაგების წარმოების მისი გამოცდილება შესთავაზოს მსოფლიოს და ამ მიმართულებით საკმაოდ ბევრი რესურსის წარმართვა მოხდება. ასევე საუბარი იყო აგროტექნოლოგიების განვითარებაზე. უკვე წლებია საუბარი მიდის იმაზე, რომ ქართველი ფერმერების პროდუქტიულობა არის დაბალი და ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოში ფიქრობენ, რომ დანერგვა ახალი სერვისების გაციფრულება კონკრეტული მოქმედებების მოიტანს იმას, რომ ქართველი ფერმერების მოსავლიანობა გაიზრდება ჯამში. დღევანდელ პრეზენტაციას გარდა ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ხელმძღვანელისა ესწრებოდა პრემიერ-მინისტრი, ასევე ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი. მათ ერთხმა დაანიშნეს იმ მნიშვნელობის შესახებ, რომელიც ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს საქართველოს ეკონომიკის განვითარებისთვის აქვს. დღეს პრემიერ-მინისტრმა დაანონსა ახალი საკანონმდებლო ინიციატივა, რომლის მიხედვითაც განისაზღვრება ინოვაციური სტარტაპის სტატუსი, რაც გულისხმობს იმას, რომ თუ კი მეწარმე ამ სტატუსს მიიღებს, ყველანაირი გადასახადისგან გათავისუფლდება სამი წლის განმავლობაში. პრემიერ-მინისტრის თქმით, ამ საკანონმდებლო ცვლილების ინიცირება უახლოეს პერიოდში მოხდება. ათწლიანი საქმიანობის შედეგები არის ნამდვილად ძალიან შთამბეჭდავი. საგრანტო პროგრამების ფარგლებში დაახლოებით 38 მილიონი ლარი დაფინანსდა გლობალური მასშტაბის პოტენციალის მქონე 200-ზე მეტი ინოვაციური სტარტაპი. შედეგად ბენეფიციარებმა დააგენერირეს 9.5 მილიარდი ლარის ოდენობის კერძო ფინანსური სარგებელი და რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, შექმნეს 3000 ახალი სამუშაო ადგილი. ინოვაციური ეკოსისტემის შემდგომი გაძლიერებისთვის ძალზე მნიშვნელოვანია ახალი ინიციატივები, მათ შორის მინდა გამოყო გადაწყვეტილება, რომელიც აუცილებლად ძალიან მნიშვნელოვან როლს შეასრულებს სისტემის განვითარებაში. საქართველოში განისაზღვრება ინოვაციური სტარტაპი სტატუსი და ამ სტატუსის მქონე კომპანიებს სამი წლის განმავლობაში ყველა გადასახადი გაუნულდება. დღევანდელ მსოფლიოში ხელოვნური ინტელექტის განვითარების გარეშე გლობალურ კონკურენციაში ღირსეული ადგილის დამკვიდრება ბუნებრივია შეუძლებელია. ამ ახალ რეალობაზე საპასუხოდ განათლების ჟანდაცვის სოფლის მეურნეობის სხვა მიმართულებებით ხელოვნური ინტელექტის დანერგვაზე სამუშაოდ შეიქმნება სპეციალური სამეცნიერო ჯგუფი. დღეს, როდესაც სოფლიოს მასშტაბით განსაკუთრებით იზრდება ფაგებზე მოთხოვნა, საქართველოს შეუძლია სოფლიოს შესთავაზოს მნიშვნელოვანი ტექნოლოგიური პროდუქტები ამ მიმართულებით. თამამად შეიძლება ითქვას, რომ მართლაც საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს დაარსებით საქართველოში ინოვაციური ეკოსისტემის ჩამოყალიბება დაიწყო 10 წლის წინ და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ დავიწყეთ ინოვაციური სისტემის მშენებლობა ფაქტიურად ნულიდან. ჩვენ ადამიანური რესურსების, ადამიანური კაპიტალის გამოყენების გარეშე მიზანს განვითარებული ეკონომიკის ჩამოყალიბების რა თქმა უნდა ვერ მივახცევთ, ამიტომ ფიქრობ, რომ ეკონომიკის სამინისტროსთვის ინოვაციების და ტექნოლოგიების მიმართულება ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტულია. ჯიტა 2.0 არის სწორედ ის დასაწყისი, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ აბსოლუტურად ყველა სექტორს შეუძლია მაღალტექნოლოგიური, ასე ვთქვათ, პროდუქტების დანერგვა და ამით ჩვენ გავხდებით გლობალური ეკოსისტემის მონაწილეები. სამი მთავარი ტექნოლოგიური პრიორიტეტი განსაზღვრეთ ეკონომიკური ამოცანებიდან გამომდინარე. ჩვენი მიზანია
რომ ამ სამი მიმართულებით საქართველოს იყოს წამყვან პოზიციაზე სოფლიო ტექნოლოგიური განვითარების პროცესში. ჩვენი გეგმა არის ჯიტა 2.0 ფარგლებში ეკონომიკის ყველა სექტორში შევიტანოთ ინოვაციურობა. Ჩეხება 10 წლიანი საქმიანობის შედეგებს ჯამში დაფინანსებულია 200-ზე მეტი სტარტაპის მათ გადაცემული აქვს გრანტი ასე ვთქვათ რამაც შეადგინა ჯამში 38 მილიონ ლარზე მეტი და ამ გაცემული გრანტების შედეგად შეიქმნა 3000-ზე მეტი სამუშაო ადგილი. Gmadlob Chalva Sumbadze saubrobda pirdapir eterši.